ხშირია ქარლო რა დროს გორში გააჩენს ბავშვსა და მერე მივხედავ მაგას. დედა რა. გარემ თეთრი არა, თეთრი. თეთრი ვისაუბრეთ. კაიფულია თუ ხარ მე წამოვალ დასასვენებლად. მეც მინდა ბეჭედიო. მეც იმდენი რამე მინდა და ნათიასაც. აბა სად არის? მარტო ჯერ ეს მინდა რომ ჩემი PSV-ს ფილიალი აკეთებდეს. ოღონდ შენ არ იყო შიგა. ჩემ გარეშე. ლუკა არ გამოვა ისე სადმე ბომბი რო დავმალოთ? ბავშვებს ვძადოთ დამტოვებულ. არ შემარჩინო შენი ჭირიმე. ჰა ვაფეთქოთ, რა პრობლემაა? ისე რომ PSP უფრო წაიღოს. მინდა გაგესაუბროთო. ჭეშმარიტ ღმერთზე? ჭეშმარიტ ღმერთზე. მინდა მოგიყვე. სიგნალიზაცია ჩაერთო. აუ, გუშინ მე მგონი შუქი არ იყო მოლში, რაღაც დილის პერიოდში გოგოები წერდნენ. ჩამირთეო. მე ცხოვრების ბილიკებმა. სალომე რას აკეთებდა დღეს და რამდენჯერ დაალაგა ოთახი? ვისაუბროთ. ო, კარგი რა, ნუ გამოუშლი ხა ნერვებსა. არ მაინტერესებს. კამერები აქაც გვიყენიან ეტა? გაჩუ. აქ არ არის. თოკოს უნდა საუბარიო, მე რა ვიცი თოკო ვინა. ვაიმე 27%-ია და ფავერბანკიც დასატენი მაქვს. მე ცხოვრების ბილიკებმა როგორ მატარა შენ განგებ სხვაზე მეტად ჩემო პატარა. რამაზი გოგო ხარო? შენ სიყვარულს ერთი ნათიას თუ ახსოვს მეორე სალაროში რო იჯდა და მე მესამეში მივედიო. რაო? ერთ ნათიას თუ ახსოვს მეორე სალაროში რო იჯდა და მე მესამეში მივედიო. მართლა მესამეში ხო არ გაქვს შენ? აი რა სიტყვას მალაპარაკებ ე? გრძნობ ახლოს ხართ სადღაცო. შენი ჭირიმე ლობჟანიძეც ეგრე გრძნობდა აგე სალომე ჩაალაგე ტანსაცმელიო. ჩალაგებული მაქვს ხვალ მივდივარ სახლში. იუზერი და ვინ არის არ ვიცი. აუ სალომე აი აქეთ გადმოვჯდეთ რა, უნდა შევერეთო. მეცა. ეს ვის აი ეს შენია? მე ღმარ ვარ ხო. აი მე რამის წავიქეცი ხალხო. კედლისკენ შენ მიჯექი რა. აი მე გინდა რომ იქ ჩაგბუნჭო. სად ხართ საადო უიმე? ბებია ჩემთან იტალიაში. აი დამიღანე. ნეტა მართლა ბებია ჩემთან იყო. აი ეს დაუერთება. ნეტა ნეტა. ვიცადე. და ვერ დავუმიზნე მე თუ მიზანი მქონდეს. წაიღო? არა. What? ან თხოვება. აგი? ერთი შენა გაკეთებდი მიზანი. ნუ მოიცა ვერ წავიკითხე რა ხდებოდა. სად ხართ საადო მესამე სად ნახა? ეს უსერი ვინ არის? არ ვიცი, ჩაალაგეო და. რაღაც და რომელი კაკუჩია? ვაიმე კაკუჩიანი კი არა, ის ქალი რო ვაიმე ერთი ქალი მამწარებს ისე ძალიან გაფრენილი აქვს იმ ქალსა, შენც გექნება ეგ ქალი შემჩნეული. სალამიო, მიშო. გამარჯობა სალომე.